ანუ პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ ეს შეხვედრები დღეს საქართველოში, მთელ საქართველოში მიმდინარეობს, ყველა რეგიონში პრაქტიკულად. მეორე რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ ამ შეხვედრების მონაწილეები ერთდროულად თავარ წარმოდგენილი, როგორც საკანონმდებლო აღმასრულებელი ცენტრალური და თვითმმართველი ორგანოებიდან, ასევე გუბერნია, რაც თავისთავად ამ ოთხივე შტოს ერთობლივად როდესაც ისმის ამ პრობლემებს, მარტივიც არის რეაგირება, ხო? მოსახლეობა ძირითადად აყენებს როგორც წესი პრინციპში ეს მოთხოვნები პრაქტიკულად არ განსხვავდება სხვადასხვა რეგიონებში. ეს არის წყალი, შიდა საუბნო გზები არის, ხშირ შემთხვევაში საკანალიზაციო სისტემები არის. აგერ ახლა ეს თვითონვე საუბრობთ სკოლის დირექტორს და სკოლები კი წელს საკმაოდ დიდი რაოდენობას უტარდება რეაბილიტაცია, მაგრამ არ არის რა თქმა უნდა საკმარისი, ანუ აქ არის კიდე ბაღები და ასე შემდეგ. მოკლედ ინფრასტრუქტურა ძირითადად, თუმცა არის მიწის საკითხები, კერძო საკუთრების საკითხები. მოკლედ მთლიანი სპექტრი არის ამ საკითხების. თუმცა რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ პირდაპირ მოსახლეობასგან ვიღებთ იმ დაკვეთებს და მოგეხსენებათ, რომ 2020 წლის ახლა ზაფხულში და შემოდგომაზე ფორმირდება საქართველოს ბიუჯეტი. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს მიღებული ინფორმაცია ადეკვატურად იყოს ასახული 2020 წლის ბიუჯეტში. ეს არის ჩვენი ძირითადი შეხვედრის მიზანი და მეორე რაც თავარია ახლა, აუცი ასე მგონია, რომ პრობლემებს უკვე თაკიცნობენ, ხო, ადგილზე, სოფელში, უბანში და მათ თვალით დანახული ჩვენ უფრო გვიადვილებს, რომ ადეკვატურები ვიყოთ როგორც ბიუჯეტის ფორმირებაში, ასევე განხორციელებულ პროექტებში. ერთი პატარა სოფლის მეურნეობის სამინისტრო გვჭირდება თქვენი. ვაგრძელებთ შეხვედრებს გურიის რეგიონში. მაგის მის? კი, გოძივით მოკიდი მიკროფონს. ვაგრძელებთ შეხვედრებს სოფლების მიხედვით საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად, მათ შორის ადგილობრივი ხელისუფლებაც ესწრება და მოსახლეობდან შეხვედრების დროს გამოიკვეთა რიგი პრობლემების და გამოწვევების, რომლებიც აუცილებლად მოსაგვარებელია და ფიქრობთ, რომ ნაწილი პრობლემების იქნება მოგვარებული წელს, ის პატარა ფინანსური საკითხები, რომლებიც დააყენეს და დანარჩენი მსხვილი პროექტები 2020 წლისთვის დაგვეგმავთ და აუცილებლად იქნება განხორციელებული და მოგვარებული იმ მიმართულებით, რაც ინფრასტრუქტურას ეხება, რაც არის კანალიზაცია, წყალი, გზა და სხვა ინფრასტრუქტურული მიმართულებები. მე ვფიქრობ, ყველაზე სწორი არჩევანი იყო, რომ ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილე ეხა ჩვენთან დღეს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ინფრასტრუქტურული პროექტები კეთდება, მაგრამ არის თემები, რომელსაც ადგილობრივი ხელისუფლების და სამინისტროს ერთობლივი ძალისხმევა ჭირდება. და სასიხარულო, რომ ბევრი თემა ადგილზე გადაწყდა. ადგილზე გადაწყდა გამომდინარე იმ რაციონალური წინადადებებიდან, რაც მოსახლეობას გააჩნია. და მე ვფიქრობ, რომ გუბერნია, საკრებულო, მერიის აპარატი, პარტია თვითონ საინტერესო ანალიზს აკეთებს მთლიანად. სამაგალითოს მეთქი ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ სხვა კოლეგებთან ჯერ არ შემიჯერებია ჩემი მონაცემები გურიიდან. არჩილმა ვერ შეძლო ჩამოსვლა. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო წინადადებს წავიღებთ აქედან, არა მარტო ინფრასტრუქტურულ პროექტებს, არამედ მართვის სისტემის დახვეწაზე და ინფორმაციის მოძრაობაზე კონკრეტული ადამიანის საჭიროებების შესახებ იმ დონეზე, სადაც უფრო რეალურად განიხილავენ და სწრაფად მიიღებენ გადაწყვეტილებებს. ადამიანის კავშირი უშუალო გადამწყვეტთან, უშუალო დამფინანსებელთან, ბიუჯეტის განკარგავთან, ეს არის ჩვენი ამოცანა, რასაც ვასრულებთ ეკმაყოფილებით.